Je vais regarder la paix. Ok. Aruce, aminte de mine. For the record. Tower de ba, imis imeretis mkhare. Taze gadaval tora, ikit ukve itsqeba javakhiti. Da es aris borjo mkharagaulis, da marge saketam mkhare da, ayam tisikit aris. Martva. Borjo mkharagaulis che. Ano akina shegzde gadavidet. Gadavalt, alo? Polti da ikit. Ikit, gavikhedot marjuniv, da vinakhabt kavkasion. Ასხი ჩა? ბიჭო, უეჭველი გამოსახულია. ასხი, ბიჭო, აი ქუ აქვს, დე მაღალზე, იქნებ უეჭველი გამოსახულია. ხო, აი არის რაღაცა მომწონს და არ кайკა, დე ნებიანი ძალა. რა ასე იყო? ხო. ქვებიანი კი არ არის, ეს სილა რაღაცნაირი, რომელიც დეა. ჰა? დოვანია რა. შენი ცურავს? ჰა? შენი ცურავს? აი მე შევა. აა, მართლა? რაც მე არ მოგს, იმენ მე არ მოგ ჩართული და იმით უფრო. ხიდები რა თქიდა ახლა თქვი. რატო 124 უნდა? ხო, არა, მაგარ საქანაა ეს. ძალიან იძეც. მოსახოში ძალიან მეშენია რა, ძალიან დაძაბული შევდება. კაროჩე, ეს არის აი ეს არის დიდი მაღალა. ჩვენ სად მოვიდეთ ხა იქ უნდა ვიდეთ? აუ, კაროჩე, წნევა მაგრად მაწუხებს, რა უნდა უქნა? იქ უნდა გავიდეთ მე? ჭამო ლიმონის სისხლის გათხელება. აუ, ლიმონი ბიჭო, მე იმდენი მაგრად ხნა ჭამი, სიზმრე ხო ის ის პრობლემა. ვინ და მითხრეს აუ, რა პრიანია? და იმდენს ჭამდი, რომ მე გამეჭრა ის ხელი, ფეხი და ვეღარ მიჩერებდნენ ეს სისხლს და აი ამ ხელა იმაზე ნაკერი დამატეს იღაცა. ვინ გითხავ რამდენს ჭამო? ეს ხო უკვე გაწუხებს წნევა? აი, აი, კაროჩე, რა რაღაცა იყო. ხო. ხოდა ვერ შევეჭები ესე? სიარულზე. ბიჭო, ზოგადად შეეჭვი. просто ეხლა ესე უცბა დასვლა ჩამოსვლა არის, ყლეობა და. აუ, უცებადი. პერევალზე ადიხარ ჩადიხარ ეს ა ვარდან არის სული. ზოგადად შეეჭვი. მე მაგალითად ვაი, ვაფშე ვერ უძნობ რა, თუ 3000-ზე დაურში მაგალითად ყველაზე მაღალი წერტილიდან ყველაზე დაბალ წერტილამდე განსხვავება 1 კილომეტრზე მეტია. 20 წუთი გინდა რა დასაშვები. Вообще არნე რეაქცია. Ну მიჩვევის ამბავია რა ერთ. აი ეს არის დიდი მაღალა იტოქში და 2588 მეტრია. Вообще არა, აი ესეთი რთული, რამე რა იყოს თოკებით ახვიდება კაცი. ავიდება კაცი. Алло, что რა რაღაცა იყოს იმენა კაცი გაასწესაათ რა. ხო. შეშა არის, შეშა არის, ლოგინები არის. გაშალე სპალნიკი და დაწე. ნიშნები ხო ისე და. რამე შეერი გადაიქო და რამე. ეს ეთყობა წყენსებისა ნახე საქონელის ის არის. აბას თუნამდე დაგჭა ბიჭო. რამდენი გავიარეთ ეს? ცოტა გვიან დაუნიშნე ისე ხო? აბას თუნამდე? რამდენი დაგჭა იქში? აა, ჩვენ საიზმეში ვიყავი. აა, წყალი როგორ გვაქვს ჩაკეცი. ამოვიღებ ჩემ ჩანთ, ჩემ ჩანთაში ხოდებს? ხუთმეტია. ხა? ხუთმეტი. ხუთმეტი. ცოტა გვიან დაუნიშნე, ოდნავ გვიან რა. რა? ბიჭო, ხო რა, რომ 13 რატომ ახსკა? წავედი, წავედი, ნუ ჩერდები, ცოტა დრო გოქისე. ყალი გინდა თუ წავედი? აღარ მინდა. ვერ ამოიღე. ეხლა ისა ყველაზე მაღალ წერტილზე სანამ დაშვებას დავიწყებ თუ აუ გავჩერდეთ იქ გავჩერდეთ ცოტა სურათები გადავიღოთ წყალს დავლიოთ რა ვარ ცოტა ბუნებაზე ვიარო ველა რა მივიდეთ მოს ეგავს კი ნაღავ აუ კლიკავდი რა მე იყოს აქ მანქანითაც ამოვარ მანქანები დადიან გადადიან და გადმოდიან ენი მანქანით პროლებია პატარა მანქანებიც აქამდე